Холод, а мистрис мединариопс. Чего батано гьер бзола. Пайлас ечоне баром. Арц арцва скамы. Титкос таргамадзе даинтересебули იყოს რაღაც скамит, ვიღაცა მისის განაცხადა. Албат შინაგასაკმეთა მინისტრობა უნდა თარგამადეს. Თარგამადე თავისი სურვილით. Ყოველგვარი დაძალების გარეშე. Დადადგა შინაგასაკმეთა მინისტრობიდან და გააკეთა განცხადება, რომ არც ერთი თანამდებობა არ ღირს არც ერთ სისხლად და არც ცრემლად. Მე უფრო მეტს გეტყვით. Მე გადავდექი იმიტომ, რომ არ მივიღე მონაწილეობა სახელმწიფო გადატრიალებაში. Მე ამითი და შემი გადადგომი თუ გნებავ სიმართლე, მაშინ გადავარჩინე ქვეყანა ისევ საშინელ დაპირისპირებას. Ეხლა დღეს პირველად ვამბობ ამას. Ბატონი შევარნაძეს კი არ არის საქმის კურსში და მე მხოლოდ ერთი შეხვედრა მქონდა მასთან, ჩემი გადადგომის შემდგომ ეს შეხვედრაც არ იყო საიდუმლო და დახმაურებული იყო, მაშინაც კი არ უთხარი ბოლომდე სათქმელი, იმიტომ რომ არ ჩავთვალეს საჭიროდ ზოგიერთი ნიუანსის გამხელა, მაგრამ უახლოეს პერიოდში მე ამ თემაზეც ვისაუბრებ და ვიმდენად რამდენადაც უკვე ჩავთვალე, რომ საქართველო და ქართველმა საზოგადოება სიმართლე უნდა იცოდეს რა მოხდა. ვინ ვინ არის, ვინ იბზვის სკამისთვის, ვინ იბზოდა ქვეყნისთვის და სიმართლე თუ გითხრა, რო გითხრა, შემოგია. ზუსტად ეს იყო გადაწყვეტილება ჩემი, რომ დავტოვე საქართველო, წამოვედი და მივიღე რუსეთის მოქალაქეობა. ანუ რუსეთის მოქალაქეობა სხვანაირად როგორ უნდა მეცხოვრა მე რუსეთის ტერიტორიაზე. Არც პოლიტიკური თავშესაფარი არ მიმიღია, არც არანაირი ვთქვათ პრობლემა მე არ ჰქონია დევნის და სხვა თვალსაზრისით. Მე ჩემი განცხადებით მიმართე რუსეთის პრეზიდენტს და ვთხოვე და დააკმაყოფილოს ჩემი განცხადება, მივიღე რუსეთის მოქალაქეობა და საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისად დავიცავი ყველა კანონი, მიუმართე საქართველოს პრეზიდენტს, რომელმაც გამიყვანა საქართველოს მოქალაქეობიდან იმდენად რამდენადაც საქართველოს კონსტიტუციით ორმაგი მოქალაქეობა დაუშვებელი იყო. ეხლა რაც შეეხება ბატონ ლევანს და ბატონ დათოს, თუ ფიქრობენ იმას, რომ თარგამადესთან შეხვედრით ეს რაღაცა, ეს პანიკა, ხმაური ამ რუსთავის სახელმწიფო იმედის ყველაფერი ერთად სახელმწიფო ტელევიზიების მე მესმის დაახლოებით ვიცი რა მდგომარეობაა ქვეყანაში, მაგრამ მე არ მეგონა, შემოგია, არ მომედგინა პირდაპირ გეტყვით და მეცოდებით სულყელა ვინც მაქაც ხოვრობთ, რომ ადამიანის ადამიანთან შეხვედრა, აი ესეთი რაღაცა პანიკის, ესეთი კივილ-წივილის რაღაც საშინელი, არ ვიცი სიტყვას ვერ პოულობ სიმართლე რომ გითხრა, ნერვიულობ კიდევაც როდესაც ამაზე ვლაპარაკობ. სიტყვებსაც ვერ პოულობ, როგორი შეფასება მივცი ამ საზიზღრობას ყველაფერს. მე რომ დამალვა მდომოდა, უფრო მეც გეტყვით ახლა. შენმა ძმამ მეც დავინახეთ, რომ მიმდინარეობდა ჩვენი ჩაწერა. ჩვენ არ გამოგვყარვია ეს მომენტი ახლა. არა ვარ იმ დონეს კაცი, რომ ჩემი ცხოვრება ოპერატიულ სამსახურში ვიმუშავე. ახლა ვერ შევატყობდით რა იყო და როგორ იყო. ესე იგი, მე უთხარი ლევანს, რომ ხუმრობით, უთხარი იქ მოზამბიკის დელეგაციები იყო ძალიან ბევრი, მე მგონი მოზამბიკის იყო თუ არ მეშლება. Და ზანგები იყვნენ იქ, ნუ ზანგები კარგი იმით ვამბობ ახლა, ეს რა ქვია, შავკანიანები. აფროამერიკელები. ა? აფროამერიკელები, მაპატიე ხო, მაპატიე ხო, ხო, მაპატიე არის, არ მიიღონ რაღაცნაირად. ისე ვარ გამაბრალონ რაღაცა ახლა. აფროამერიკელები იყვნენ და ლევანს ეუბნებოდი, მე მგონი ვიღაცას დაუწყეს იმათ სურათის გადაღება, ვითომ ჩვენს დასანახად. ეუბნებოდი ლევან, მე უთხარი, მე მგონი შეეშალე და იმათ უგემია შესმაგვიღა სურათს მე. ხუმრობით. და ეს დამალვა რო გდომოდა ჩვენ, ან რაღაცის დაფარვა რო გდომოდა, ან რაღაცა შეიძლება ბატონო გია ახლა ჯერ 10 კაპსული შეხვდა იქ შემთხვევით, იმიტომ რომ გარეთ ვიჯექით პირდაპირ ქუჩაზე. აი როდესაც იქაა გადაღებული პირდაპირ იმ ადგილას, სადაც იკრიბება მთელი ტურისტები და უამრავი ადამიანი. დიახ. ახლა
Ne oraya gelir o arı? Suratı kadar kabulü, sadrası kadar suadı gibi bir şey. Kime bu da?